ეტრის თავსა გარკვეული პრეპარატის მოთავების შემდეგ ბაქტერიების რიცხვა სწრაფი კლება დაიწყო. გასულ t დროსა წამებში და ბაქტერიების დარჩენილ n t რიცხვის შორის დამოკიდებულება შემდეგი ფუნქციითაა მოცემული. აი ეს ფუნქციაა. და ასრულდება დარჩენილი ბაქტერიების აქ უნდა ეწეროს შესახები. მოდი დავწერ. შსახებ. აი ეს. ბაქტერიების რაოდენობა ყოველ რაღაცა წამში ნახევრდება. მოდი დააკვირდით ეხლა ამას. ესე იგი, რას გვეუბნება ეხლა ეს აა ეს განტოლება და ეს ფუნქცია. მოდი გავაკეთოთ ცხრილი. სადაც მარცხნივ გვექნება ტ და მარჯვნივ გვექნება ტ-ს ფუნქცია e, ბოდიში, n, რომელიც არის ბაქტერიების დარჩენილი რიცხვის აღმნიშნველი, ხო? ახლა მოდი ვიღოთ, ნუ როცა ტ ნულია, მაშინ ერთ მეორე დი გვექნება ხარისხად ნული, იმიტომ რომ ნული გაყოფილი 5.5-ზე გვექნება, ამიტომ გვექნება ერთ მეორე ტ ხარისხად ნული, რაც არის 1. ანუ შედეგი იქნება 1000. ეს არის საწისი მნიშვნელობა. საწისი მნიშვნელობა არის 1000. შემდეგ როცა TU-ს ერთს, ეხლა 1 რომ ჩავსვა აქ ხარიშში ექნება 1 შეფარდებული 5.5-თანი. ამიტომ ვერ არის თათ კარგი ტაქტიკა. მოდი მოდი ამიტომ ეგრეთ კი არ ვიმსჯელებ. ვიმსჯელებ ასე. 1.2-ზე როდის გამომრავლობ 1000. პირველად როდის გამომრავლობ 1.2-ზე. როცა ეს ხარિસ્ખી, აი ეს მთელი ხარિસ્ખી როცა გახდება 1.2 და ის იმ ტელეგრადისში რომ 1 ისტორიი გახდეს ტ უნდა გახდეს ნიშნულში რა რიცხვით მაქვს მაგისტოლი ანუ 5.5 ესე იგი როცა ტ არის 5.5 მაშინ ხარისხი იქნება 1 ისტორიი ამიტომ 1 მეორედი მაქვს ხარისხად 1 და 1000 მრავლდება 1 მეორედზე ესე იგი 1000 ჯერ 1 მეორედი იქნება აქ რაც განახევრებას ნიშნავს ხო 1 მეორედზე გამრავლება იგივე რაც 2 ზე გაყოფა ახლა როდის გამრავლებ 1 მეორედის მეორე ხარისხზე როცა ტ იქნება 2 ჯერ 0.5, ხო? ანუ 11. ესე იგი, წეროც არის 11, რაც, უმენ, 1.1 დავწერე. წეროც არის 11, რაც იგივეა, რაც 2 ჯერ 5.5, აი ესე. მაშინ 1000 მრავლდება 1.2-ის მეორე ხარისხზე. ან სხვაგვარად რომ თქვათ, 1000 მრავლდება 1.2-ზე და კიდევ მრავლდება 1.2-ზე. ესე იგი, გამოდის რომ როცა t არის 5.5-ის ჯერადი მაშინ ნახევრდება რაოდენობა. ანუ პასუხი აქ არის რომ ყოველ 5.5 წამში ნახევრდება ბაქტერიების რაოდენობა. მოTypeId გავაკეთოთ 1 2. ქიმიური ელემენტი აინშტაინიუმ 253 ბუნებრივად გარკავას მასას დროის განმავლობაში. გაზომვისას აინშტაინიუმ 253-ის ნიმუშის massa არის 320 გრამი. ესე იგი რაღაც ნიმუში აქვს აი ამ ელემენტის და არის 320 გრამი. ნამ გრო აქვს წარმოიდგინე თუ მის ეგრე. ახლა გაზულტედროსა და დარჩენილ MT მასას შორის დამოკიდებულება შემდეგი ფუნქციითაა მოცემული. აი ეს ფუნქცია გვაქვს. დასრულეთ წინადადება ნიმუშის mass-ის ცვლილების ტემპის შესახებ. ახლა ნახოთ. ნიმუში თავისი მასის 97.5%-ს ყოველ რაღაცა რაოდენობა დღეში კარგავს. მოდი ახლა ერთ რამეს დაუფიქსდეთ GR-ს ანონსაზდურ ამზე გადავალთ. 97.5%-ის დაკარგვაზეა საუბარი. და ამ დროს ახ მაქვს მე მაჩვენებელიანი გამოსახულება. აა რომ მჭირდებადეს რომ მჭირდებადეს აა ისეთი განტოლების ჩაწერა რომელიც მიჩნევდეს რომ აი ამასე რაღაც საწმის მნიშვნელობას აკლდება 97.5%-ი. და შემდეგ კიდე აკლდება 97.5%-ი. და ასე უნდა გასცემდეს. როგორ უნდა მოიქცე? უნდა მოიფიქრო ესეთი რაღაც რომ აი ეს მასის აი ამდენ პროცენტს კარგავს, ამ მოსტავზე. მასის აი ამდენ პროცენტს ო აი ესე კარგავს. ეს არის იგივე რომ უბრალოდ რჩება 12.5%, ხო? 12.5%, რაც იგივეა, რაც 0.125. ანუ მე თუ მაქვს მაგალითად რაღაცა, რომელიც არის x, x მასის კონე. იმისათვის, რომ ამას დავუწერო, რომ ამისი 87.5% იკარგება, უბრალოდ დავწერო, რომ მისი შემდეგი მდგომარეობა არის თავისი საწყისი მდგომარეობის 0.125. ანუ 0.125-ჯერ საწყისი რაოდენობა, ასე ვთქვათ, მასის. მე რა მომდევნო მდგომარეობა რა იქნება? a-ს გამრავლებული 0.25-ზე რაც არის უკვე 0.125x-ის გამრავლებული x-ზე, ხო? ანუ 0.25-ზე გამრავლება გაცილებით უფრო მოსახერხებელია ვიდრე 0.875x-ის გამოკლება. და ამიტომ სწორედ აი ამ ლოგიკას გამოვიყენებთ და საბედნიეროდ აქაც მაქვს 0.125, ხო? და ამიტომ მოდი ხარ სწრილია, ვაგოთ შევხედოთ რა ხდება და ამის მიხედვით მარტივად მივშელებთ. ესე იგი t-ცვლადი მაქვს ისევ და t ფუნქცია m. Ну t-ოცა ნულია თავისთავად იმ არის საწписი მნიშვნელობის ტოლი, ანუ 0.25 მექნება ნულ ხარისხი, რაც არის 1, ამიტომ 320 არის ტ. და ახლა შევხედოთ ტეროცაUdri 61.4-ს, რა თქო? იმიტომ რომ 61.4 როცა იქნება ტ, ანუ აი აქ რაც მიწერია მაგისტოლი. მაშინ მთელი აი ეს ხარისხი იქნება 1 ისტოლი. აი ეს ხარისხი მინდა რომ 1 ისტოლი იყოს, თუ მინდა რომ აი ამ რიცხვზე გამრავლდეს 320. ესე იგი ტ არის 61 მთელი და მოდი ამას გამოვყოფ. აი ესე ეს 61.4 და ამ დროს რისი ტოლი ხდება 320. 320 ამ დროს ტოლი ხდება, უბრალოდ 300 620 კი არა და m ტრისი ტოლი ხდება. ტოლი ხდება 320 ჯერ 0.125-ის. ანუ ერთ ხელ გამრავლება უკვე ამაზე. რაც ნიშნავს ამაზე გამრავლება, ამაზე გამრავლება, როგორც დაავადგინეთ ნიშნოს 97.5%-ის დაკარგვას. ტ ე ვხედავთ რომ დღებშია გაზომილი და ესე იგი გამოდის რომ პასუხი არის 61. 0.5, 4.4 მეათედი, დღე. რატომ? იმიტომ რომ წეროცახდება 61.4 მეათედი, machine cargo-ს საწრისი რაოდენობა 97.15%-ს. კარგი, მოდი კიდევ ერთი გავაკეთოთ ბარემ. დახურ ულივიარტი. ესე იგი, Howard-man-თან დაკავება დაიწყო იმაზე თუ როგორ იცვლება დროის მიხედვით მის ხელზე ტოტების რაოდენობა. ტოტების დაწევიდან გასულ t დროსა და ხელზე ტოტების n რიცხვის შორის დამოკიდებულება შემდეგი ფუნქციითა მოდელირებული. აი, დასრულდა წინა დოდება ხეზე ტოტების რიცხვის ცვლილების სისტაფის შესახებ. ყოველ რაღაცა წელიწადში ჰოვარდის ხეზე ტოტების რიცხვის საწყისი რაოდენობის 4 მე5ედით მატულობს. ახლა აქ საინტერესო გავაჟღეროთ რა, რომ საწყის რაოდენობაში რას გულისხმობენ, აი სულ სულ თავიდან რომ 38-ია მაგას თუ ყოველ რაღაცა წელიწადში საწყის რაოდენობას ანუ თქვათ, თქვათ აი ესეთი რაღაც პერიოდულობა ახასიათებს, ხო? აი ესეთი პერიოდულობა ახასიათებს და თანაბარი тровисерცეული არის ეს ანუ რამოდენიმე წელი თქვაт რა თქო x წელი ისე x წელი ისე x წელი და შეიძლება საწრისი რაოდენობა იგულისხმეს აი s საწრისი რაოდენობა და ყველა წელს ამ საწრისი რაოდენობის 4 მე5ედით მათულობსო ან შეიძლება იგულისხმეს რომ აი აქ საწრისი რაოდენობაა რაღაც და 4 მე5ედი ანუ თავიდან იყო x და დაემატა ამას 4 მე5ედი x მეორე აქ საწრისი რაოდენობა უკვე აქ ახალი საწრისი რაოდენობა რაც მაქვს არის აი s და ეხლა ამისი 4/5x უნდა დაემატოს. აი ამისი 4/5x უნდა დაემატოს. ანუ უნდა გქონდეს x + 4/5x. აი ეს რაც არის, ხო? ამას დამატებული კიდევ აი ამისი 4/5. ანუ x + 4/5 გამრავლებული x გამრავლებული 4/5-ზე. ეხლა შეიძლება დაგაბნიოთ ძალიან, მაგრამ სიმდილეში ამის გამარტივება შეგვიძლია საोत्სრად. ასეთ რამეზე დაფიქრდეთ. თუ მაქვს სათავიდან x რაოდენობა და შემდგომ გამოsumateb 4/5x-ს. რას მივიღებ? მივიღებ 9/5x-ს, ხო, იმიტომ რომ x არის 5/5x იგივე, ამას უმატებ 4/5x, ეს მაძლევს 9/5x. და რა გამომივიდა? გამომივიდა რომ 4/5-ის დამატების ნაცვლად შემიძლია 9/5-ზე გავამრავლო. და თუ დაუკვირდებით, აი, ხა ზუსტად 9/5-ზეა გამრავლებული. და ახლა უნდა მივშალოთ ასე. ერთ ან ანუ მოდი არ მივშალო უბრალოდ აი 9-რილი გავაკეთოთ და დაგვანახებს ეგ თვითონ. ანუ პასუხი გაგგვწევს იმ რიყვაზე ზუსტად 38 იგულისხმეს საწესო ნიშნულობაში თუ ყოველ მომდენო წელს რა რაოდენობა აი ყოველ რაღაც Excel-ში რა რაოდენობასაც მივიღებთ შემდეგი Excel-ის ეს იქნება საწესო რაოდენობა და მე რო გავა Excel-ი მე რა რაოდენობას დაگردობდა ეს იქნება საწესო რაოდენობა შემდეგი წილისთვის ეხლა დავფიქრდეთ გვაქვს აი აქ ესეთი ფუნქცია აქეთ გვაქვს ტ და აქეთ გვაქვს ნი ტ როცა ნულია ნი არის 38 შემდეგ ტ როცა არის 7.3 ენი ხდება 38 ჯერ 9.5, მოდი ცოტა იმას ჩავწევ. შემდეგ როცა გვაქვს ტ 2 ჯერ 7.3 სტოლი, ესე დავწევ უბრალოდ 2 ჯერ 7.3 სტოლი. მაშინ 38 გამრავლებული 9.5-ის მეორე ხარისხზე გვაქვს უკვე და ეხლა ეს რა ზგეობნევა. მოდი ეხლა მას დავფიქრდეთ. ესე იგი, თავიდან მქონდა 0 და 38 იყო საწყისი რაოდენობა. მე რე 7.3 წელი გავიდა, რა სხვატაშორის ასე ხსგავს ძალიან ამ კითხვის, იმიტომ რომ ყოველ 7.3 წელიწადში ვიღებთ აქ ხარისხს ერთს და ყოველ 7.3 წელიწადში ვამრავლებთ 9.5-ზე, ანუ 9.5-ზე. მაგრამ სამა პასუხამდე მივალ. ესე იგი, 0 წელი იყო და 38, შემდეგ გავიდა 7.3 წელი და 38 გამრავლდა 9.5-ზე და შემდეგ 2 ჯერ 7 წელი რომ გავიდა, უბრალოდ 7.3 გამრავლდა 9.5-ის კვადრატზე. ან მეორემ არა ერთრომ შევხედოთ, გამრავლდა 38 38 გამრავლებული 9.5-ზე. 9.5-ზე. ანუ წინა წინა რაოდენობა გამრავლდა 9.5-ზე. ესე იგი გამოდის რომ საწყის რაოდენობაში ის კი რგულით ხმელთ აი სულ თავიდანაც იყო. უგულის ხმელთ ყოველი წლის დასაწყისში ყოველი აი ამ 7.3 7.3 წელიწადს არის მაგ პერიოდის დასაწყისში რაოდენობა რაც გვაქვს, აი ეგ არის საწყისი რაოდენობა. და მე რა ეგ მრავლდება 9.5-ზე. და მე ახალი 7.3-თ წლიანი პერიოდი იწყება და რაც დაგროვებული რაოდენობა ეგ ნალდება 9.5-ზე. და ასე შემდეგ. ანუ თეორიაკ გასაგები ის იყო რომ 1-ი რადგან პიროვა გაუგებარია ცოტა გაგგო რომ საწписერ ადამიანები რეგულისმენს იგულისმენს აი ყოველ 7.3 მეათე წლიან პერიოდში რაოდენობაცა ეგ მრავლდება 9.5-ზე მეორე ის რომ იმის ნაცვლად რომ გავირთულოთ საქმე და x-ს უმატოთ 4 მეხუთედი x-ს ე და მეორე აი ეს რაც არის ამას დაუმატოთ ამისი 4 მეხუთედი x-ს ამას ჯობია გავეზროთ რომ აი ეს არის იგივე რაც 9.5-ზე გამრავლება და სამულო ჯამში t როცა 7.3 არის მაშინ ვიღებთ მთელ ხარისებს ამიტომ 7.3 არის აქ პასუხი